მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო და სალვადორ დალის ტარო. ასეთ თემაზე. თქვენი შიშები, თქვენი სურვილები. ვნახოთ, თქვენი სურვილი და თქვენი შიში არის თუ არა ერთმანეთთან კავშირში. Șiși imisa rom vătăt urtiertoba ar dairgues, samsahuri ar da cargot, finansuri și musavali ar șegim țirdet ar da cargot, ojahi ar da ingres, șișebi. Sertot schovreba, oveltuurit schovreba, zalian stresulia, da modit, modit ce vechit hot oșo zentarost, kveni șișebi rastan ar da cam și rebuli, da ramdenat safuțuliania. Ramdenat ari perspectiva rom tkven gantavisuptet am shishebisgan. Shishebi da survilebi vnakhot. Tkveni shishebi da survilebi. Rogor khedavt tkven? Ai am shishebshi, ai am fikrebshi, rogor khedavt vnakhot aba. Rogor khedavt tkven am shishebshi. Shishi rom ar წავიდეს მაგალითად ან ar დაბრუნდეს და ასე შემდეგ. Ნუ რამდენიმეი პრობლემა არსებობს, ხო? Რამდენიმეი საფიქრალია. Თქვენი შიში. Თქვენი შიში, რომ მიღწეული არ დაკარგოთ. Აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Მიღწეული რომ არ დაკარგოთ. Იმდენად ბედნიერად გრძნობთ თქვენ თავს აი ამ რაღაცა სიტუაციაში. Ramdehans ikneba, ramdehans gagrzeldeba, modit vnakhot aba, tkveni sulieri mdgomareoba ekhla am etapse, tkveni gantsdebi, rasats ganitsdit, vnakhot aba, ra gantsdebshi khart, tkveni fikrebi ma interesebs. Ki batono, tkven chorobashi akhali periodi daiqo. Ძველის გახსენებაც არ გინდათ, თუმცა მაინც პერიოდულად შემოგიტევთ ხოლმე ეს ძველი ფიქრები, წარსულის ფიქრები. Მაგრამ რაც შეეხება ეხლანდელ თქვენს მდგომარეობას, თქვენ ორნი ძალიან კარგად გრძნობთ თავს. Ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს. Ეს არის ჰარმონიული ურთიერთობა. Თქვენ ხართ საკმაოდ ცხოვრება გამოცდილი ადამიანი, დაბრძენებული, დაჭკვიანებული ადამიანი. Სამყაროს მიერი გაკვეთილები, რომ გამოგივლიათ საკმარისად კარგად. Თქვენი სიმწიფე ჩანს მოკლედ. Თქვენი სიმწიფე ჩანს, აქ იგულისხმება თქვენი გამოცდილებები, მიღებული ცხოვრებისეული გამოცდილებები. Და აბა ვნახოთ ერთი თქვენს გვერდით ვინც არის, როგორ არის თქვენს მიმართ. Თქვენს გვერდით ვინც არის, ნახეთ, ორი ადამიანის ურთიერთობა ჩანს აქ. Priat harmonieul urtiertoba, priat argi gageba, khasiate bishet oba da ravici ai zalien zalien argi. Shelba itkvas ro es ari martla bednieriba. Rotsa tsqvili ugebs ertmanets. Zalien argi shebsneba. Vnakhot tkveni urtiertobis gagrzeleba. Ara, jer manamde shevikitkhot ratom იცით რა, როცა ასეთი კარგი ურთიერთობა, იქ ყოველთვის არის წყალქვეშა დინებები, ყოველთვის არის შური, ბოღმა, მოდის ადამიანების მხრიდან. Და აი ყოველთვის არის ჩასაფრებული ბოროტი, ასე ვთქვათ, რაღაცა კუნჯულში, რომ რაღაცნაირად გააფუჭოს თქვენი ურთიერთობა თუ არა და რაღაც დისკომფორტი შეგიქმნათ ამ ურთიერთობაში. Და თქვენი აი ეს საზღვარულო საზღვარულო ფიქრები გადაიტანოს უფრო სხვა პრობლემებზე. Აბა ვნახოთ, როგორ ხედავს აი იმ სხვა განსხვავებულ საკითხებს, რომელიც ტრიალებს თქვენს გვერდით. Ეს არის ახალი ხედვა, თქვენ რაღაცას დაინახავთ. Აი ამ ურთიერთობის პარალელურად, აი იცით რა არის, ეს ურთიერთობა ხომ არის ისეთი ძალიან კარგი ჰარმონიული. Magram, am urtiertobis paralelurat, ragatsa khteba, ragatsa problema ari, romelis
რომელიც თქვენში აი ვერ განთავისუფლებულ ხართ და ფიქრობთ, ნუ როდემდე უნდა გაგრძელდეს ასე. ნახოთ აბა ეს პრობლემა რა არის. სხვათაშორის ამ პრობლემამ თქვენ რაღაც ახალი დაგანახათ, რაც აქამდე არ გინახიათ. აი ნახეთ, აცნობიერებთ ამ ყველაფერს. უღმავდებით, ფიქრობთ, რა ხდება, რა დავაშავე ამისთანა. რა დავაშავე ღმერთო ამისთანა, რომ აი ესეთი რაღაცა ხდება ჩემს ცხოვრებაში, ხო? ფიქრობთ. Თქვენ როგორც სცენარისტი, თქვენი ცხოვრების, როგორც კინორეჟისორი, აი ისე უყურებთ შორიდან ამ ყველაფერს. მაყურებლის როლში იმყოფებით. აბა ვნახოთ, რა ხედავთ თქვენ აი ამ მაყურებლის როლიდან, რა ხედავთ? რა ხედავთ? ინტენსიურობას. ხედავთ, რომ რაღაცა რაღაცა დიდი სიჩქარით ვითარდება თქვენ ცხოვრებაში და ვნახოთ აბა ეს რა არის. ეს არის რაინდის, ცესხლის რაინდი. რა თქმა უნდა, ეს თქვენი სიტუაცია, თქვენ ან ვითარებთ აი ამ სიჩქარეს. თქვენი სურვილები. თქვენი სურვილები, ნახეთ, ბედის ბორბალი, რომელიც თქვენი ინტერესებით ტრიალებს. ფორტუნა, ბედის ბორბალი, თქვენ მხარესაა. რაღაცას ელოდეთ, კარგ ამბავს. კარგი ამბავი. გადასარევი. ნახეთ. გადასარევი ამბავია. აქამდე თუ დაუშვათ ვერ გცნობდით თავს კარგად, აი თავისუფლება იმდენი არ ქონდათ, ეხლა უფრო გეექნებათ, უფრო მეტი პერსპექტივა გეექნებათ, რომ მეტი რაღაცა მოიმოქმედოთ, მეტი რაღაცა გააკეთოთ, მეტ რაღაცას ეწიოთ. აბა შევხედოთ მერე კიდევ თქვენს გვერდით მყოფი ადამიანები, როგორ არიან თქვენს მიმართ განწყობილი, ნერვებს გიშლიან? რატომ ხართ უკმაყოფილო ამ ადამიანებს? ან პირიქით, ისინი რატომ არიან უკმაყოფილო თქვენს მიმართ? ძალიან გიშლიან ნერვებს. ეს არის უკვე თქვენი პრობლემა. თქვენ ადვილად ექცევით მათი ზეგავლენის ქვეშ. ისინი მშვენივრად კარგად ახერხებენ თქვენს ანკესზე წამოგებას, თქვენს განერვიულებას, თქვენს გაღიზიანებას. ისინი არიან ტიპური ენერგოვამპირები. აბა ვნახოთ, თქვენი მომავალი როგორ ხედავს თქვენს მომავალს? აი სწორედ ამ მომავალზე ვსაუბრობთ. მომავალი, რომელიც გინდათ რომ მოხდეს, რომელიც გაქვთ შიშები, რომლის გამოც გაქვთ შიშები რომ მოხდება თუ არ მოხდება. გამოსავალი, გამოსავალი აქ ჩანს, მაგრამ ხედავთ? არ გინდათ დანახვა ამ გამოსავალის? არა და გამოჩნდა და რომ გამოაჩინა გამოსავალი. თუმცა საფუძველი არ არის ნაყოფიერი ნიადაგი, მაგრამ თქვენ მაინც ახერხებთ, თქვენ მაინც ახერხებთ თავის დაღწევას. თავის დაღწევას, რაც ძალიან გაგაბედნიერებთ. თქვენი პერსპექტივები გაიზრდება 1-2-ად. არაფერი ამოვიდა აქ. სუფთა ფურცელი, როცა ადამიანი იწყებს ცხოვრება სუფთა ფურცლიდან, თქვენ გეძლებათ შანსი, რომ სუფთა ფურცლიდან დაიწყოთ ცხოვრება. მშვენიერია თქვენს მიერ დაგეგმილი. ნახეთ რა ბედნიერება. აი ნახეთ, ბედნიერება გეწევათ მართლა, დიდი ბედნიერება. მოდით შევეკითხოთ აბა სალვადორ დალი რა სიტყვის. აი აქ ხდება ჰარმონია, უბრალოდ ჰარმონია სამყაროსთან, ჰარმონიული მდგომარეობა ადამიანის. მიაღწევს იმას, რაც უნდა, რაც სურს. სალვადორ დალი რას გვეტყვის თქვენ შიშებზე, თქვენს იმედებზე, თქვენს რწმენაზე, თქვენს იმედგაცრუებაზე რას გვეტყვის? აბა ნახოთ. როგორ ხედავთ ახლა სალვადორ დალის ტარო? როგორ ხედავთ თქვენ აი ამ შიშებში, რომ ყველაფერი გინდათ ისე იყოს, როგორც თქვენ გინდათ? ამას შეხედეთ. ჩანხართ მარტო.
am picreptan. Imis magirot rom imok medot, tkven ughrmav debit. Erti picri, meore picri, mesame picri, mokwebase, picri picrs, picri picrs. Te sul picrop tsarsulze, sul picrop negativze, sul picrop tsudze. Ro vai tu ase, vai tu ase iqos, vai tu ise iqos. Ase ar sheizleba. Tkvens momavals izidavt tkvenive pikrebit. Arada ak tkven girchevt daro, rom meti mokmedeba gamoichinot. Meti mokmedeba gakhvidet garet iseinot da tani pikrot perspektivebze. Da aras stagnatsiashi da sul tsarsulze, sul negativze. Ar sheizleba. Vnahot shemdek, miuhedavt am tkveni stagnatsiuri mdgomareobisa, ras ktavazobt daro, momavlidan. Tuzis tasebi, didi emotsiebi, didi grznobebi, ori adamiani didi grznobebi, esetnairat, es urtiertoba, tu ar moindomebt tkven, rom gagrzeldes. Icit rășeileba ise mieciuot ai am ertperovnat karg urtiertobas, rom sheileba stagnatsiashi gadaizardos. Amitom ertperovnebis geshinodet, stagnatsiis geshinodet. Autsilebat gaamravalperovnet, gaiseirnet, teatrshi tsadit, kinoshi tsadit. Uqidet ertmanits sachukrebi, moeperet. Nu ravits imogzauret, sadme tsadit. Saintereso gakhadit urtiertoba. S-a intereso. Nahot, ramdenet s-a intereso i knibat kveni urtiertoba. Moțkveni luba isad gurubs kven shoris. Zustat razedac gesa uprebodit. Tut kven arec debit am urtiertobis gamraval perovne bas. Kage pushtebat urtiertoba. Martla. Khat kven tuton mihutebit vizedac sa uprob. Shelba kwe dacge bulica e situatsia. Aradak argi urtiertoba. Am urtiertobis gagrzelebis perspektiva. Daojakhebis perspektivit. Kargit. Modit ekhla ak gavcherdebi me. Ak gavcherdebi rom tkvens mogtsets sashualeba rom tkvens dafikrdet am qvelaperze bolzapolos. Ragas movlenebs khom ar gadavaxtebi tavze, kho? Ragatsebi unda moghtes. Ეს ყველაფერი არის თქვენთვის სამყაროსმიერი გაკვეთილი, გამოცდა, განსაცდელი და ასე შემდეგ. აბა რომ არა ეს განსაცდელები, როგორ ვისწავლიდით ჩვენ ფიქრს, აზროვნებას, ჩვენ ამ განსაცდელებს მოვყავართ, აი ამ მუხტს გვაძლევს ეს განსაცდელები, მუხტს, რომ ვიბრძოლოთ, რომ გავაგრძელოთ გზა და ასე შემდეგ. Მოგეთ დასასრულს მივახლო და ჩვენი საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. თქვენი შიშები, თქვენი სურვილები, თქვენი შიშები, თქვენი სურვილების ასრულებასთან დაკავშირებით. აი, ასე ერქმევა ამ ვიდეოს. თქვენი შიშები და უიმედობა სურვილების ასრულებასთან დაკავშირებით, ან და სურვილის ასრულებასთან დაკავშირებით. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები ჩემი არხის. Და კონდეთ წვდომა აი ამ საჯარო გაშლებთან. Რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ ნომერზე 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Am informații თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმარველობა ქონოდეთ. Როცა ადამიანი ღვთისრწმენაში ცხოვრობს, მას არაფრის აღარ ეშინია. Მომავალ შეხვედრამდე.